24th of February 2022 is the day 2022 წლის 24 თებერვალი არის დღე, რომელშიც ყოველ დღე ვცხოვრობთ. მაშინ რუსეთი შეიჭრა მშვიდობიან ქვეყანაში, პუტინის იმპერიალისტური ამბიციების გამო. სასწორზე არ დევს მხოლოდ უკრაინის ბედისწერა. სასწორზეა ევროპის მომავალიც. ამიტომაცაა, რომ ჩვენ ყველაზე დიდი მხარდაჭერა აღმოვუჩინეთ უკრაინას. დღეს აქ ვარ, რათა გამოვთქვათ ჩვენი მხარდაჭერა თავისუფალი და სუვერენული უკრაინა მთელი მსოფლიოს ინტერესია, რადგან ავტოკრატები ძალიან დიდი ყურადღებით გვაკვირდებიან. არსებობს თუ არა შეკავება მაშინ, როდესაც მეზობელი სახელმწიფოს მიტაცებას შეეცდები. ეს ეხება ყველა კონტინენტს. უკრაინის მხარდაჭერა არის ინვესტიცია მომავალი ომების თავიდან ასარიდებლად. ევროპა აქაა იმისთვის, რომ გაგაძლიეროთ ამ კრიტიკულ მომენტში. ეს დამატებით გულისხმობს 3.5 მილიარდ ევროს მხარდაჭერას მარტში. გეტყვით იმასაც, რომ გაიმართება ევროპული საბჭოს სპეციალური შეხვედრა, სადაც წარვადგენ ხელშესახებ გეგმას ევროპისა და უკრაინის თავდაცვის უნარიანობის გეგმას. ეს იქნება გეგმა უკრაინისთვის და ევროპისთვის. ჩვენ გვჯერა უკრაინის ევროპული მომავლის და მასზე ერთად ვიმუშავებთ.